ვერანაირი რელიგიური წესი ვერ გიშველის, ვერანაირი რელიგიური წესი ვერ გიშველის, თუ არ გაიგონებ აი ამ სიტყვებს. მოведით ჩემთა ყოველნი. ქრისტე პერსონალურად გეძახის. მოდი ჩემთა. აი სანამ ამას არ გააცნობიერებ, არანაირი რელიგიური წესი, სულ რომ იდეალურად ასრულებდე ყველაფერს, არ გიშველის, უბრალოდ ფარისევლად ყალიბდები. მოდი ჩემთან გეუბნება. მოდი ჩემთან. და მანიცის შენი მდგომარეობა. და ნახეთ, მოდი ჩემთან, ვის ესმის? ესმის მართლაც, ვის დამაშვალი და ტვირთმძიმია ღვთის ძიებითა და რელიგიური ცხოვრებით და თან არ ეშვება. იმიტომ რომ როგორ მოვეშვა, როცა ეკლესიაში ღმერთი ვიპოვე, იმიტომ რომ წმენა, ნამდვილი წმენა, ეკლესიასთან კავშირშია. ანუ ნამდვილი წმენა არ არის ის, რომ კი ქრისტე ღმერთია მწამს, ახლა ეკლესია როგორც მისი მისტიკური სხეული. ამიტომ ეკლესიას გაუფრთხილდით. მრავალი თქვენგანი ხანდახან ქამის მდგომარეობაში ვარდება, რომელიც თავის მშობლის სიშიშვლეს აჩენს. გაუფრთხილდით ეკლესიას. ის ჩვენი დედა, ის ქრისტეს მისტიკური სხეულია, რომელიც ორგანული ნაწილი ჩვენა ვარ. ის დაჭრილია, ის ხშირად დავდომილია, ის დამტვრეულია ათასი პრობლემებით, დახუნძლულია, მგრამ ის არის ერთადერთი ცოცხალი ორგანიზმი დედამიწაზე, რომელშიც ქრისტე მოიძებნება, ამიტომ რომ მხოლოდ ის არის ქრისტეს სხეული. გაუფრთხილდით ეკლესია. ნუ აძლევთ ხოლმე საჯიჯგნად, რომლებსაც ზულთ ქრისტე. იმიტომ რომ ეკლესიის სიყვარულის გარეშე ქრისტეს სიყვარული არ არსებობს. აი მენდელსაცხებლა დედების მაგალითი აიღეთ. ქრისტე რომ მოკვდა, ასაკეთებდა. ყველაფერი ხო დამთავრდა. ქრისტეს სხეულს მიჭერს ამის თქვა, მაგრამ იმიტომ ეს რეალობა უნდა თქვა, გვამს პატრონობენ. თავგანწირულად, რომ მოკლან იმ ჯარისკაცებმა და შეურაცხყოფა მიაყენო. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რომ გავაცნობიეროთ ქრისტეს სხეულისადმი სწორი დამოკიდებულება. სანამ ეზიარები მწამს ამბობ და მწამში ამბობ, მწამს ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია, მწამს. ანუ რას ნიშნავს მწამს? თვალით არ ჩანს ის.